მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ჯერ სათაური არ მომიფიქრებია. Ну, ეხება ეს გაშლა, ეს საჯარო გაშლა ეხება ორი ადამიანის ურთიერთობას. მე წინასწარ მოვამზადე შეკითხვები და ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. 8 პოზიციად. ანუ 8 შეკითხვა იქნება დასმული. და არა მარტო 8 შეკითხვა. შეიძლება დამატებითი შეკითხვებიც დამჭირდეს და ჩავეკითხოთ ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც გაინტერესებთ ეს თემა. თუ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, თქვენი დაახლოება კონკრეტულ პიროვნებასთან. ანუ ჯერ არ შემდგარი ურთიერთობა. ჯერ ყველაფერი რომ წინ გაქვთ მომავალში. აბა ნახოთ როგორ ხედავთ ტარო. პირველი შეკითხვა არის ასეთი. როგორ ხედავთ ტარო? პირველი შეკითხვა. მეორე იქნება ასეთი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო მას? მის ფიქრებს. მის განცდებს თქვენს მიმართ თუ ასეთი რამე არსებობს, აბა ნახოთ. და ამ პირველში კი გაერთიანებული იქნება რა თქმა უნდა თქვენი ფიქრებიც, ესე იგი როგორ ხედავთ ტარო, თქვენს ფიქრებთან ერთად, თქვენი განცდები, თქვენი ჩანაფიქრი, ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. მეორე, როგორ ხედავს ტარო მას, მის ფიქრებს, მის განცდებს თქვენს მიმართ თუ ასეთი რამე არსებობს. თუ აქვს რამე გრძნობა. ეს გამოჩნდება. მესამე, როგორ ხედავს ტარო? ტარო რამდენად გიწყობთ ხელს მას, მეტი წამით. ტარო რამდენად გიწყობთ ხელს მასთან უფრო მეტად დაახლოებაში. მესამე, აი ესე. მეოთხე, არის თუ არა ეს ურთიერთობა, თუნდაც აზრობრივად კარმული. მეოთხე. მეხუთე, თქვენი სულიერი მდგომარეობა. კარმული, ну, ვინც არ იცის სიტყვა კარმა რას ნიშნავს? კარმული ნიშნავს, ну, რაღაცის გამო რო ხდება ჩვენ ცხოვრებაში რაღაცა მოვლენები და ესე იგი, ჩვენ სამყარო ასეთნაირად გვახდევინებს სამაგიეროს, რაღაც ცდარი ნაბიჯების გამო. შეიძლება ეს ნაბიჯები ჩვენი გადადგმული არ იყოს. ეს იყოს ჩვენი წინაპრების, ჩვენი წინაცხოვრებიდან, ну, რაღაც აი ესეთი კარმული ვალები, ასე ვთქვათ. და არ რამდენად ხედავს, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ეს კარმული ვალია თქვენი? აბა ნახოთ. ეს არის რომელი შეკითხვა? მეოთხე. არის თუ არა ეს ურთიერთობა, თუნდაც აზრობრივად კარმული? ხო, მეხუთე. მეხუთე, თქვენი სულიერი მდგომარეობა, როგორ ხედავს ამას ტარო? მეხუთე. მეექვსე, არის თუ არა თქვენი ეს გრძნობა, სურვილი, რომ იყოთ უბრალოდ შეყვარებული და ამყოფებდეთ თქვენს თავს ილუზიაში? ნახოთ აბა. მე აქ მინდა შეგახსენოთ მურტალოს ფრაზა ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებიდან კუკარაჩა. ერთს ვნატრობდი, რომ უსიყვარულოდ არ მომკვდარიყავი და ამისრულდაო. გესმით? მურტალო ხო გახსოვთ, იყო ქურდი, ქურდბაცაცა, რომელმაც მთელი თავისი ნახევარი ცხოვრება თითქმის ციხეში გაატარა და მას ენატრებოდა ეს გრძნობა, რომ აი ვიღაცა ყარებოდა, რაღაც აი სიყვარული ხო ეს არის, ღვთიური გრძნობა ხო? და ნატრობდა ეს ადამიანი, რომ წვეოდა ეს გრძნობა, ეს სიყვარული. და მართლაც აუსრულდა ეს ნატრა. და სწორედ ამაზეა საუბარი. ესე იგი, ეს მე რამდენია? მეექვსე. არის თუ არა თქვენი ეს გრძნობა, სურვილი, რომ იყოთ შეყვარებულის მდგომარეობაში და ამყოფებდეთ თქვენს თავს ილუზიაში? საინტერესოა, ხო? შეიძლება რატომაც არა. მეექვსე. ეს არის მეექვსე, კი ბატონო. ჯერ ყველას დავალაგებ და მერე წავიკითხოთ. მე7. რამდენად შეიძლება რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა? რამდენად არის შესაძლებელი, ხო, რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა? აი ესე. მე7 და მე8. ვიზუალიზაციის გამატერიალიზება.
გესმით? ესე იგი, დაუშვათ იმყოფებით ოცნებაში ან ვიზუალიზაციის პრინციპით, თქვენ უკვე წარმოგიდგენიათ ილუზიებში მიდიხართ და წარმოგიდგენიათ მასთან ერთად ცხოვრობთ, მასთან ერთად ხართ, დადიხართ რომანტიკული გასეირნებები და ასე და ასე შემდეგ. და უკვე თქვენს აზრებში ალაგებთ ამ ყველაფერს, გეგმებს, მიზნებს, რომ მასაც უყვარხართ, მასაც უნდიხართ, თქვენს გვერდით არის და ზოგი მაგალითად ძალიან ისეთი შორ მომავალში გადაიჭრება ხოლმე ამ ვიზუალიზაციით და წარმოიდგენს ხოლმე შვილებსაც, ოჯახს და ასე შემდეგ. ვიზუალიზაცია განსხვავდება ოცნებისგან, მინდა გითხრათ. ოცნება ეს არის საპნის ბუშტები, რომელიც შეიძლება გასკდეს და მორჩა, გაქრება, ხო? ვიზუალიზაცია კი არის ძალიან ისეთი ღრმა მეტაფიზიკურ დონეზე მუშაობს წარმოდგენები, წინასწარ წარმოდგენები, რომ ადამიანმა უნდა წარმოიდგინოს თავი აი იმ სიტუაციაში საყვარელ ადამიანთან ერთად. აი მაგათად მანქანაში ერთად ცხედან, გადიან ქალაქ გარეთ, სასიამოვნო სეირნობა, რომანტიული სეირნობა და ასე და ასე შემდეგ. აი რასაც თვითონ ისურვებს ადამიანი, გესმით? აი ის უნდა წარმოიდგინოს ვიზუალიზაციის პრინციპით და არა ოცნება. ოცნება არა, ვიზუალიზაცია. ანუ უკვე დასრულებული, დასრულებული თქვენ ხართ უკვე ერთად, ტკბილად, სიყვარულში და აი ასე ხართ ერთად, ერთად უკვე ცხოვრობთ, ერთ თანაცხოვრებაში ხართ და ასე და ასე შემდეგ. ხო, ეს უკვე თვითონ პიროვნებაზეა დამოკიდებული, როგორ განავითარებს აი ამ თავის ფიქრებს. მე არ მინდა არც ერთი წუთით ამას დავუძღო ოცნება. ოცნება არის სხვა, ოცნება არის დამთრგუნავი. ოცნება არის როგორი რაღაცა, იცით, რომ არარეალურზე ფიქრობთ, რაღაცაზე ოცნებობთ და всё, მოрча ჩაქრება. მაგრამ ვიზუალიზაცია ხშირ შემთხვევაში თუ მას ხშირად მიმართავთ და ანუ ეს აზრები მოდის თქვენთან და თქვენ წარმოგიდგენთ მასთან ერთად უკვე ბედნიერი ცხოვრება, ბედნიერად ერთ ოჯახში ყოფნა, ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. ეს სრულიად რეალურია და არაერთი შემთხვევა ყოფილა ამისი. თუ გინდათ ნახეთ ფილმი, შეხედეთ ფილმი საიდუმლო, სადაც არის ამაზე საუბარი. My video G-ზე იქნება ეს ფილმი და ნახეთ უყურეთ. ესე იგი, ჩვენ სად ვართ ახლა გაჩერებული? მე7 არა, ერთი წამით. ესე იგი, რამდენი კარტი გვაქვს გამოღებული? 4, 7 და მერვე დაგვრჩა. კი ბატონო, მერვე დაგვრჩა. მერვე ვიზუალიზაციის გამატერიალიზების პერსპექტივა. ვნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ აი ეს წინასწარ დაგეგმილი ფიქრები მასთან ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ვიზუალიზაციის პრინციპით რამდენად გაქვთ თქვენ შანსი და პერსპექტივა, რომ გამატერიალიზდეს, გაცოცხლდეს ეს რეალურად. რეალურად გაცოცხლდეს ეს თქვენი ფიქრები. ოცნება ამას არ დაუძახოთ. ეს არავითარ შემთხვევაში ოცნება არ არის. ოცნება დროებითია და დროებით სიამეში აცხოვრებს ადამიანს. ვიზუალიზაცია კი ძალიან ისეთი დასაბუთებულია და ძალიან, ესე იგი, მომავალში, უკვე მომავალზე ფიქრობთ თქვენ და მეტაფიზიკის, მეტაფიზიკურ დონეზე მუშაობს ძალიან ისე სხვანაირად. რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ვიზუალიზაცია გამატერიალიზდეს? კარგით, მივყვეთ ახლა. მივყვეთ. როგორ ხედავთ ტარო? თქვენი ფიქრები, თქვენი განცდები, თქვენი ჩანაფიქრის ასრულება ჩაფიქრებულ პიროვნებასთან მიმართებაში. პირველი. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან მიმართებაში. ღვთის მადლი, ღვთის თანადგომა, სამყაროს თანადგომა აქ არის. ნამდვილად. შეგიძლიათ მადლობა უთხრათ სამყაროს აი ამ გრძნობისთვის, რომ აი ამ პიროვნებას შეგახვედრათ და რომ ის პიროვნება თქვენს ცხოვრებაში არსებობს. ეს ძალიან კარგია. თუნდაც თქვენს გვერდით არ არის დღეს, მაგრამ თქვენი გონება ძალიან ისე პოზიტიურად რომ არ დაკავებული ერთი ადამიანის მიმართ და სიყვარულის სფეროში რომ იმყოფებით, ეს უკვე კარგია თქვენი სულისთვის, თქვენი სულის სიმშვიდისთვის. მეორე. როგორ სული სიმშვიდისთვის და ამავე დროს რისთვის, იცით? სამოტივაციო. სიყვარული არის ესეთი მოტივაციისთვის რაღაც, აი ესეთი სასწაული გენერატორი, მოდით ასე ვთქვათ რა, რომ ადამიანს აძლევს სტიმულს
იმედს, ცხოვრების იმედს და სტიმულს. როგორ ხედავს არო მას, მის ფიქრებს, მის განცდებს, თქვენს მიმართ, თუ ასეთი რამე არსებობს. ნახეთ. მისი სურვილი თქვენს მიმართ არსებობს, როგორ არა, მაგრამ ამ ადამიანს რაღაცა ეშლება ჯერ. ჯერ თქვენი ურთიერთობა არ არის იმ დონეზე, რომ აი ასეთი ფიზიკური ლტოლვა ქონდეს. რაღაცა ეს ადამიანი ხედავს თქვენში ფიზიკურ სურვილებს, რაღაც აღძრავთ მასში ფიზიკურ სურვილებს, გესმით? და ეს დასაწყისისთვის, ამ ურთიერთობის დასაწყისისთვის ასეთი რამე არ არის კარგი. უფრო კარგია, რომ დაუშვათ ურთიერთობა დაიწყოს, თუ გინდათ რომ რა თქმა უნდა გაგრძელდეს და გასერიოზულდეს ასეთი ურთიერთობა. სულიერებით, სულიერ დონეზე, ხო, სულიერი დონებით, დონეზე ხდებოდეს ეს დაახლოების, აი სურვილი. აი ეს სურვილი უკეთესია. ვნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები. შეიძლება გაურსეს ამ ადამიანს სულიერი ურთიერთობის სურვილი. ეს იყო მეორე. მესამე, როგორ ხედავს დარო რამდენად გიწყობთ ხელს მას თან უფრო მეტად დაახლოებაში. მესამე. ნახეთ. გიწყობთ ხელს. ორივე ხართ რაღაც ერთი მთავარ ანგელოზის ფრთებ ქვეშ. ორივე, მაგრამ დისტანციაზე. თქვენ წარმოიდგინეთ ეს ადამიანი, მე არ ვიცი ხა თქვენ ვისთვის საუბრობ, მამაკაცი მიყურებთ, მამაკაცი ხართ დაინტერესებული თუ ქალბატონი? თუ ქალბატონი ხართ, მაშინ გეტყვით, მამაკაცი თქვენს მიმართ არის დაინტერესებული. ჯერ ნაბიჯს არ დგამს, ნახეთ, რაღაცა დისტანციაა თქვენ შორის. დისტანცია, რაღაც ისეთი არეული, ღრუბელი საერთოდ ტაროში არის, როგორც ინფორმაცია, აი ესე. ინფორმაცია, ნუ ხანდახან შეგიძლიათ შეეხმაუროთ, ან მოგწერთ რაღაცას და აი ეს არის. მეტი ამ დონეზე, აი ამ ეტაპზე ესე ჩანს, ამ ეტაპზე. თითქოს რაღაცა ბარიერიც არის თქვენ შორის, რაღაცა ბარიერი, რომელიც უნდა გადალახოთ. ეს არ ვიცი რა ბარიერია, გამბედაობა თუ რაღაცა არის, რაღაცა. მოკლედ ორივეშია რაღაცა ისეთი მიზიდულობა ერთმანეთის მიმართ. მესამე. მეოთხე, არის თუ არა ეს ურთიერთობა თუნდაც აზრობრივად კარმული? თქვენთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, თქვენთან მიმართებაში ვამბობ. არის თუ არა ეს ურთიერთობა თუნდაც აზრობრივად კარმული? აქ ჩანს, ნუ ადამიანი, სუფთასულის ადამიანი, უეშმაკო ადამიანი, რომელიც ადვილად ტოვდება, იცით, და ეს სამყაროს ძალიან უყვარს ესეთი ადამიანი, ძალიან, და პირველ რიგში ასეთ ადამიანს მფარველობს. ხელის გულზე ატარებს, აი ესე, აი ესე, ციმ-ციმ გადაყავს, დაბრკოლებებზე გადაატარებს ხოლმე, აი ესე ციმ-ციმ. და ამყოფებს აი ესეთნაირად, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ესეთი ადამიანი არის ბედნიერი. რატომ იცით, მრავალჯერ განუცდია ასეთ ადამიანს დაცემა და ადგომა ისე ფეხზე. და რამდენჯერაც დაეცემა, იმდენჯერ გადაუვლიან, გადმოუვლიან, მაინც ადგება ფეხზე და მაინც ისევ გაიცინებს. ეს არის ძალიან გულკეთილი, ძალიან სუფთასულის ადამიანი და მზის სხივებით გაბჭყვიალებული სულით. ძალიან ადვილია მისი გადაჩეხვა. ერთი ნაბიჯიც და მორჩა. გამზადებულია უსკრულისთვის, გესმით? ის წინ იყურება ზევით სადღაც ოცნებებში. და წინ არც იყურება ქვევით, ნიადაგზე, მიწაზე, არც იყურება მისი ნაბიჯის არ წაიყვანს, რანაირად წაიყვანს და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს რასთან დაკავშირებით არის? კარმული. რამდენად არის ეს ურთიერთობა კარმული? კი ბატონო, სავარაუდოდ ეს ურთიერთობა არის კარმული. მოდით ნახოთ აბა რამდენად არის კარმული, როგორ ხედავს კიდევ აბა ჩავეკითხოთ ახლა ამ შეკითხვაზე. ისევ გაჩერებული ვარ მეოთხე შეკითხვაზე. არ გიფიქრიათ, რომ ცოტა ისე ძალიან, როგორ გითხრათ, ძალიან წინდაუხედავი და ძალიან ბავშვურად ხართ აღტკინებული ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ძალიან ბავშვურად. აი მოგწონთ, გინდათ და მორჩა. რაღაც ესე წინ არ იყურებით, რაღაც ისეთი ის არის სიტუაცია,
როგორც ბავშვებმა რო იცი ხომ მინდა, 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 ნუ რაღაცა ესეთი. თქვენც ასე ხართ, მინდა, მინდა ძიძახით, მოგწონთ ჩაფიქრებული პიროვნება და გინდათ მასთან ურთიერთობა. 4, 5, მე5. თქვენი სულიერი მდგომარეობა, როგორ ხედავს ამას ტარო? თქვენი სულიერი მდგომარეობა, ფლირტი. აი ეს არის ზუსტად. ფლირტი ადამიანი, რომელიც თავის გულს უძღვნის თავის ჩაფიქრებულ პიროვნებას და სულს დიდი აი ესეთი სურვილი აქვს ყოველ შემთხვევაში. არ არის გამორიცხული, რომ აქ საჩუქარს უმზადებდეს თავის სანატრელზე ჩაფიქრებულ პიროვნებას, საჩუქარი, ძღვენი, ასე ვთქვათ, ძღვენი. და ეს არის დაკავშირებული მის გრძნობებთან ერთად, რა თქმა უნდა, გრძნობებთან არის დაკავშირებული ეს. და ვნახოთ ახლა, ეს არის მე5, ახლა მე6 ვნახოთ. არის თუ არა თქვენი ეს გრძნობა, სურვილი, რომ იყოთ შეყვარებულის მდგომარეობაში და ამყოფებდეთ თქვენს თავს აი ამ გრძნობებში. და ხომ არ არის შემთხვევით ეს ილუზია? ხომ არ არის ეს ილუზია და ნუ ხელოვნურად ხომ არ ილამაზებთ ცხოვრებას, გესმით? კიდევ შეგახსენებ წელანაც მოგიყვანეთ მაგალითი, მურტალოს მაგალითი, რომელიც ნატრობდა სიყვარულს და ეწვია სიყვარული ინგასთან მიმართებაში. მე6-ე ვნახოთ, აბა ხომ არ არის ეს ილუზია? თქვენ რომელიც ხართ ძალიან ისეთი გამკაცრებული და გაუხეშებული ბუნებით, არ არის გამორიცხული, რომ სწორედაც გჭირდებათ თქვენ, გჭირდებოდათ ესეთი სათუთი გრძნობა? არ არის გამორიცხული. მაგრამ იცით რა არის ახლა? ამას ხელოვნურად ვერ გააკეთებს ადამიანი. შეგხვდათ პიროვნება, რომელმაც გამოიწვია თქვენში ეს გრძნობა, მოდის ასე ვთქვათ, თვლად ილუზიასაც ვერ დავარქმევთ. თქვენ შეგიძლიათ, რომ გადაიყვანოთ ეს ილუზია ვიზუალიზაციაში და ამაზე მეგელაპარაკეთ დასაწყისში, როგორც უნდა გააკეთოთ. მე7, რამდენად შეიძლება, რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა? რამდენად არის შანსი? რამდენად არის შანსი? პიროვნება, რომელიც თქვენს ცხოვრებაში ამოდის, როგორც ეთყობა, ძირითადად მე მგონი ეს საუბარი მამაკაცზე გუთმის. პიროვნება, რომელიც ამოდის თქვენ ცხოვრებაში, ან თუ ქალბატონი ბრძანდებით, თქვენ ხართ მაშინ ეს. თქვენ ჩაფიქრებული პიროვნებისთვის ხართ შეუდარებელი, განუმეორებელი და თქვენზე რო ამოსდის მზედა მთვარე, რომ თქვენზე ფიქრობს დღე და ღამე, აი ლექსივით გამოვიდა ახლა და აი იმპერატრიცა ამოვიდა, მესამე არკანი, ეს არის ურთიერთობის დაწყება ძალიან მალე. ურთიერთობის დაწყება ძალიან მალე. და სხვათაშორის თქვენ თუ ქალბატონი მისმენთ ახლა, თქვენ რაღაც მფარველი ანგელოზი და მფარველი პლანეტა ვენერა გიცავთ თქვენ. თქვენ ძალიან სასურველი ხართ თქვენი შეყვარებულისთვის, თქვენი საწინააღმდეგო კესისთვის. და ახლა სად ვართ? მერვე. ხო, და აი ამ მე7-დან დაკავშირებით ადამიანთავრებია. სავსებით შეიძლება, რომ გასერიოზულდეს. კი ბატონო, გასერიოზულდეს, იმიტომ რომ აქ 2 არ არის, ეს არის 3. 2 არის შეხვედრა და არ ვიცით როგორ გაგრძელდება, მაგრამ 3 ეს უკვე არის გაგრძელება, ეს უკვე ჩანს პერსპექტივა, რაღაც ჩანასახი, რაღაც ფესვები, გესმით? და პირველი ნაყოფი, აი ამ ფესვებიდან რომ ამოვაღერო და რაღაცა ტოტებს და რტოებს რომ გამოიღებს, ა პატარ-პატარა რტოებს. აი ასე განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ახლა შემდეგ ვნახოთ მერვე, ვიზუალიზაციის გამატერიალიზების პერსპექტივა. ვიზუალიზაციის გამატერიალიზების პერსპექტივა ვნახოთ აბა. თქვენ წარმოიდგინეთ, გაქვთ დიდი შანსი, რომ მიაღწიოთ ამ ურთიერთობაში მართლაც, რომ გამატერიალიზდეს თქვენი ვიზუალიზაცია. ნახოთ აბა. ორი ტუზი ამოვიდა. ტუზის ხმლის ტუზი და თასების ტუზი. ცოტა ხანს გავედი, რატომ იცით? აი აქ
მერვეში ვიზუალიზაციის გამატერიალიზება პერსპექტივა დავაზუსტე ინფორმაცია რომ თქვენც არ შემეყვანეთ შეცდომაში ესე იგი ორი ტუზი ამოვიდა მინდა გითხრათ ორი ტუზი ერთი ტუზი ეს არის ხმლების ტუზი და მეორე არის თასების ტუზი ხმალი ზოგადად ტაროში ნიშნავს გონება ლოგიკა და სიტუაციას გონებას, ლოგიკას და სიტუაციას. ამის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენ აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს, თქვენს კონკრეტულ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაგრამ საქმე-საქმეზე რომ მიდგება, აი საუბარი რომ დაიწყება თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც გნებავთ მასთან, ხო? აი აქ ცოტა შეიძლება წარმოიშვას რაღაცაზე უთანხმოება. ამ შემთხვევაში თქვენ არ დაიბნეთ. თქვენს გვერდით არის თასები, გრძნობები, ძალიან დიდი ტაქტიკა, ძალიან დიდი დიპლომატია გმართებთ ამ პიროვნებასთან და თქვენ შეგიძლიათ რომ პრინციპში წარმოიდგინეთ ორი ტუზია თქვენს მხარეს, ხო? ორი ტუზი წარმოიდგინეთ ღმერთის სამყარო გაწვდით აი ამ შანსებს. შანს საუბრობ ჩვენ ვიზუალიზაციის შედეგებზე. ვიზუალიზაციას თუ ჩაატარებთ. შედეგებზე ვსაუბროთ. ორი ტუზი ამოვიდა. და სპეციალურად გავედი რამდენიმე წუთი, რომ დავაზუსტე მნიშვნელობა, აი როცა ორი ტუზი ამოდის, რა ხდება. ვიცოდი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში რამე რომ არ შემეშალოს. მაინც ცოტა გავიმეორესავით. ესე იგი, ეს თასები, ეს ხომ არის უმ ლოგიკა და სიტუაცია, გონება, ლოგიკა და სიტუაცია, ხო? სიტუაცია ასეთია. თქვენ აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, ანუ რას ნიშნავს? გადმობირება ხდება, დაახლოვება ხდება ჩაფიქრებული პიროვნების და თქვენი გრძნობები, თქვენი გრძნობები იქნება ამ შემთხვევაში როგორც აი მოდერატორი ამ ურთიერთობის, თქვენი გრძნობები, თქვენი დიპლომატი, თქვენი სითბოთი, თქვენი სიყვარულით შეგიძლიათ ბოლომდე გაიტანოთ ლელო. აი ნახეთ. გამარჯვებ, ნუ ფაქტიურად გამარჯვება ჩანს, აბა ტუზი საერთოდ არის გამარჯვება. და მეტი სხვა არაფერი არ შემილია აქ გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა დანარჩენი თქვენ იცით ახლა. ახლა აქ რო ყოფილიყო მაგალითად ტუზის გული. არა ტუზის გული არა. აქ რომ ყოფილიყო მაგალითად კვერთხები, ტუზის კვერთხები, ხო? ის კიდე სხვა მნიშვნელობა იქნებოდა. ის კიდე სხვა მნიშვნელობა იქნებოდა. ან ტუზის მონეტები. Ну, პრინციპში ამ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ და აი ეს ორი არკანი ამოვიდა ძალიან ლოგიკურად. გრძნობებთან დაკავშირებული, სიტუაციასთან დაკავშირებული, სიტუაცია, რომელიც თქვენი ინტერესებით უნდა წარმართოთ, აი ეს ზუსტად სათქვენოთ არის და გამოიყენეთ ეს შანსი. ვერ გეტყვით იმას, რომ თქვათ ძალიან ადვილად მოგივათ ეს ურთიერთობა, ვერ გეუბნებით მაგას. იქნება დაბრკოლებები და მოგიწევთ ბრძოლა ამისთვის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვხედავ პერსპექტივას, რომ ეს ბრძოლა თქვენი გამარჯვებით დამთავრდება. ამის პერსპექტივა არის აქ. აი ესეთნაირად შემოკარგებო, გავშალეთ ტარო თქვენს გრძნობებზე, ანუ ჯერ არ დაწყებულ ურთიერთობაზე, სადაც ერთ-ერთს აქვს გრძნობები საწინააღმდეგოს ქესის მიმართ და უნდა რომ მასაც შეაყვაროს თავი, ასე ვთქვათ. და ვიდეოსაც ალბათ ასე ერქმევა. ტაროს გაშლა არ დაწყებულ ურთიერთობაზე. შეყვარებული წყვილები. Ну აი რაღაც ესე. კარგით, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ. და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს იქნება მადლიერების გამოხატვა თქვენი მხრიდან. ამდენთან ტაროსთვის ის აუცილებელია ამ მიღებულ ინფორმაციის სანაცვლოდ, რომ მსმენელმა გაიღოს ან მატერიალურად, ან სიტყვიერად.
გესმით და ნუ ასეთ ვირტუალურად, რა თქმა უნდა, თქვენ ერთადერთი შესაძლებლობა გაქვთ, რომ დაალაიკოთ ვიდეო ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის, როგორც რა ვიცი, ინფორმაციის გამღებისთვის, რომ უფრო კარგად იმუშაოს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ, გმადლობთ მათაც, ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი და ვინც ახლა იწერთ და მადლობთ სამყაროს, რომ მე მაძლევ საშუალებას, რომ ყოველდღიურად აი ესე ვიკონტაქტო თქვენთვის და მოგანიჭოთ სიხარული, სული სიმშვიდე და ნუ რა ვიცი, ეს არის ერთგვარი თანამშრომლობა ჩვენ შორის, მე ასე ვიტყოდი. Კარგი, შემოკარგებო. რა შეიძლება ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთაც წერია აპლიკაციები: WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი. შეგიძლიათ დამირეკო და მიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ვისაუბროთ, ჩავეძიოთ ინფორმაციას. გავიგოთ ჭეშმარიტება, ხო? მეც ჩავეკითხებით, თქვენ შეეკითხებით და ასეთნაირად გავიგებთ, რა ხდება, როგორ ხდება, ვინ რას ფიქრობს თქვენზე, თქვენ რას ფიქრობთ მასზე, მისი ინტერესები, თქვენი ინტერესები და ასე შემდეგ. მოკლედ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ორმხრივ სიყვარულს, ბედნიერ დღეებს და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.